დავწეროთ პროვინცია. შევძიხართ, ანუ Google-ს ხსნით, მერე წერთ მტია პროვინცია, ანუ მტია პროვინცე, აი ასე. მე შედიხართ აქ პირველივეზე, აჭერთ აი აქ, მერე აჭერთ скачать официальный launcher, იწერს აგერ ამ launcher-ს ჩვეულებრივად ამას. მე მგონი უნდა მქონდეს გადმოწერილი, თუ? კი, მე მაქვს სეტაპი გადმოწერილი, ამიტომაც ამას როდესაც ჩაიწერს, მერე გახსნ, აი ამოგიგებთ ასეთ რაღაცას. აქ ან რუსული, ან ინგლისური, რავი, აირჩევთ რომელიც გინდათ. აქ ეთანხმებით, ამას ნუ მარს წაკითხვა საჭირო, უბრალოდ დაეთანხმეთ. მერე აქ ამას მონიშნავთ სადაც გინდათ რომ ჩააგდოთ. მაგალითად აქ create desktop next მისცემთ და უკვე დაინსტალირდება ჩვეულებრივად, მე მაქვს უკვე დაინსტალირებული უბრალოდ გათიშეთ ანტივირუსი, ანტივირუსი არ ქონდეთ ჩართული, იმას რა ქვია, ვირუსად. ხო და შემდეგ შეირთვება აი ასეთი რაღაცა. მერე აწვევით მეექვსე სერვერზე, აქ ქვევით რაღაცები თქვენთან გადმოიწერს და ჩვეულებრივად შემოხვალთ აი ასე ძალიან ადვილად. ასე შეხვალთ, დაელოდებით სერვერზეც კიდევ რაღაცებს ჩაგიტვირთავთ და გაჩვენებთ ახლა რეგისტრაცია როგორ უნდა გაიაროთ რა. ანუ სარეგისტრაციო უნდა მივალთ, უბრალოდ ეხლა ჩატვირთვა სჭირდება და დიდი დრო არ დასჭირდეს. ან არ დასჭირდება დიდი დრო ორი წუთით და შევალთ ახლავე. აგერ სასტავ ესე, ვისაც გაქვთ რა თქმა უნდა შექმნილი აკაუნთი, ლოგინ პაროლს ჩაწერთ, ვისაც არ გაქვთ რეგისტრაცია, ლოგინს ჩაწერთ აქ, emails, პაროლს, ისევ პაროლს დააწვევით დალშეს, მაგალითად მოდი ჩავწეროთ გიორგი 1 2 3, პაროლი, email-ი არ ჩავწეროთ, მაგალითად პაროლი ჩავწეროთ 1 2 3 4, გიორგი 1 2 3 4. აი email საჭიროა აუცილებლად? Თ ს გ, აიცა? ასე ჩავწეროთ მაშინ. აგერ. მერე აწვევით დალეს. ანუ დალშეს უნდა აწვევით, მერე იქ ამოგიგდებთ კიდევ იმას. სახელს და გვარს ჩაწერთ მერე იქ და მონიშნავთ ქალაქს, რომელ ქალაქშიც გინდათ რომ დასპაუნდეთ, აირჩევთ სქესს და ჩვეულებრივად სპაუნდებით რა.